მარცვლეული შეთანხმებიდან გასვლის შემდეგ ოდესა და საპორტო ინფრასტრუქტურა კვლავ პუტინის მთავარ სამიზნეებს შორის რჩება. ოლქის გუბერნატორის ინფორმაციით კალიბრის ტიპის რაკეტები შავი ზღვის აკვატორიიდან წყალქვეშა ნავიდან კრიტიკულად დაბალ სიმაღლეზე იქნა გაშვებული, რამაც მათი აღმოჩენის პროცესი გაართულა. დაიბომბა პორტის ადმინისტრაციული შენობაც, არის მსხვერპლი. ახალი ცნობები თამარ ჭავჭავაძისგან უნდა გავიგოთ. Ukrainis khalakhebis mimartulebit okupantebma ghamit 59 raketa gaushvos genshtabis informatsit avia Ierishebis riski mteli kveqnis mashtabit magali rcheba. Uko meore kvira rusebis strategiuli samizne Odesa da Ukrainis saporto infrastruktura ghamit Odesaze jer shahidebit chemdeki kalibris tipis raketebit miitanes Ierishebi. Ganadgurebulia terminali da administratsiuli shenoba shetebas moqva mskhverplits gardatsvlelia portis datsvis tanamshomeli. Ukrainis khelisupleba atskhadebs rom rusebis მიზანი პორტების განადგურება და მთელს მსოფლიოში შიმშილის გამოწვევა. ამ თემაზე ილაპარაკეს ნატო უკრაინის საბჭოს საგანგებო შეხვედრაზე, რომელიც ვილნიუსის სამიტის შემდეგ პირველად გაიმართა. Ღამით ოდესის პორტი დაზარალდა. მტერმა თავდაპირველად უკრაინის ცენტრალური რაიონების მიმართულებით ჩაჰიდები გაუშვა. გვერდი აუარა სამხრეთს, მაგრამ შემდეგ შავი ზღვიდან კალიბრები გაუშვა საპორტო ინფრასტრუქტურისკენ. დაინგრა ადმინისტრაციული შენობა და დაიღუპა დაცვის თანამშრომელი. ასევე დაზიანებულია ტერმინალიც, ის ვეღარ ფუნქციონირებს. ჩვენ ვთქვით, რომ ეს რთული ბრძოლა იქნებოდა, რომ იქნებოდა წარმატებაც და ჩავარდნაც. საერთო სურათი ამ ბრძოლის უკვე ვნახეთ. უკრაინა კარგად მომზადებული და გაწვრთნილია, რომ წარმატებას მიაღწიოს. ისინი ინარჩუნებენ ცოცხალ ძალასაც და ტექნიკასაც. ჯერ კიდევ აქვთ უამრავი საბრძოლო შესაძლებლობები. მედგრად იბრძოდნენ, გზა გაიკაფეს, რომ გადაელახათ დანაღმული ტერიტორიები და სხვა სახის დაბრკოლებები. აქვთ რამდენიმე ვარიანტი და შეგვიძლია ვქონდეს მოლოდინი, რომ წნეხს განაგზობენ. Კარგი შედეგები აჩვენეს უკრაინელებმა სამხრეთის პორტზე, ზაპოროჟიეს ოლქში. წინ მიიწევენ ბახმუთთანაც. დასავლური მედია პენტაგონზე დაყრდნობით წერს, რომ უკრაინის არმიამ ზაპოროჟიეში მთავარი შეტევითი ოპერაცია უკვე დაიწყო. ორი ხივთან უკრაინელები რუსების პოზიციებს უტევენ და წარმატების შემთხვევაში შეძლებენ დაიკავონ სტრატეგიული მნიშვნელობის ქალაქი ტოკმაკი. ამით მათ გზა გაეხსნებათ მელიტოპოლისკენაც. გავრცელებული ცნობით, საბრძოლო მოქმედებებში უკრაინელებმა ჩართეს ახალი ფორმირებები, რომლებსაც სპეციალურად კონტრშეტევისთვის ამზადებდნენ. მიმდინარე ოპერაციებზე კომენტარი გააკეთა პენტაგონის ხელმძღვანელმა, რომელმაც განაცხადა, რომ უკრაინის ძალები კარგად გაწვრთნილი და მომზადებული არიან იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიონ. გაიმართა ნატო უკრაინის საბჭოს პირველი საგანგებო სხდომა ალიანსის დონეზე. რუსეთის თავდასხმები ჩვენს ქვეყანასა და ჩვენს სპორტებზე მკაფიოდ დაგმეს. განვიხილეთ, თუ რა კონკრეტულ ქმედებებს შეუძლია სიმშვიდისა და პროგნოზირებადობის შეტანა შავი ზღვის რეგიონში. სხვათა შორის, დღეს ჩვენმა ბიჭებმა ფრონტზე ძალიან კარგი შედეგები აჩვენეს. დამატებითი დეტალები მოგვიანებით. უკრაინის უშიშროების სამსახურმა SBO-მ ყირიმის ხიდის შარშან ოქტომბერში მომხდარა ფეთქებაზე პასუხისმგებლობა ოფიციალურად პირველად აღიარა. უწყების ხელმძღვანელმა ვასილ მალიუკმა კომენტარი ხმაურიანი სპეცოპერაციების ამსახველი სამახსოვრო საფოსტო მარკების პრეზენტაციაზე გააკეთა. ახალი მარკები მან უკრაინის ფოსტის ხელმძღვანელთან ერთად წარადგინა, რომელსაც მაისური ეცვა წარწერით: ვინ წვავს ხიდებს თუ არა ჩვენ.